მოდი ვნახოთ, რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ გვაქვს იდეალურად არაელასტიური მოთხოვნა და სახელმწიფო დააწესებს გადასახადს, ანუ ისე გადაწყდება. აქამდე რაც ვნახეთ, გახსოვთ ალბათ, რომ როცა გადასახადი წესდება, ჯერ ერთი რაღაც არაეფექტურობა შემოდის სისტემაში და თან სახელმწიფო თავის შემოსავალს ამ გადასახადებით პრაქტიკულად იღებს წარმოებლობის ხარჯზეც და მომხმარებლების ხარჯზეც. იმიტომ რომ მომხმარებლები იხდიან იმ ჭარბ ფულს, მაგრამ თან ამის გამო მოთხოვნა ვარდება და რეალურად მწარმოებელიც იმაზე ნაკლებს აწარმოებს, ვიდრე გადასახადების გარეშე სისტემაში აწარმოებდა და შესაბამისად, მოკლედ, გავარჩიეთ ეგ ბევრჯერ. განვიხილოთ ისევ ინსულინის მაგალითი. ინსულინი წარმოადგენს ძალიან ბევრი ადამიანისთვის სიკვდილსიცოცხლის საკითხს და ყველასთვის არა აუცილებლად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ჯანმრთელობისთვის. შესაბამისად, ექიმი რასაც გამოუწერს დიაბეტის მქონე ადამიანს, მიუხედავად იმისა, თუ რა ღირს, რა თქმა უნდა, გარკვეულ რაციონალურ საზღვრებში, წამსვლელი არის ეს ადამიანი, რომ შეიძინოს საჭირო რაოდენობით ინსულინი. თქვათ 3000 თუ გამოუწერა ექიმმა, მაშინ შეიძენს თვეში 3000 რაც არის იმას, თქვათ პატარა ბოთლს თუ რაცა, თუმცა წელიწადში მიწერე, კიდევ კარგი დავფიქრდი, თვეში 3000 რამბავი. ხო, თქვათ წელიწადში თუ სჭირდებათ პირობითად 3000. მიუხედავად იმისა, თუ რა იქნება ფასი. თუმცა $1,000,000 თუ არის, სავარაუდოდ ვიღაცები ვერ შეძლებენ, რომ საერთოდ შეიძინონ ეს, ხო? მაგრამ რაციონალურ ფარგლებში. და ეს არის ზუსტად იდეალურად არაელასტიური მოთხოვნა, ესე იგი, მოთხოვნა და მივაწეროთ, რომ არის იდეალურად არაელასტიური. წარმოვიდგინოთ ახლა, რომ თქვათ რაღაც ასეთი მიწოდების გრაფიკი გვაქვს, მოდი გავატარებ ისე, რომ სადღაც ძალიანაც ბევრს არ ვიფიქრებ, რაღაცა ასეთი მიწოდების გრაფიკი გვაქვს, უფრო სწორიც შეიძლებოდა ყოფილიყო. და როცა არ არის არანაირი გადასახადი, მაშინ აი ესაა წონასწორული ფასი, თქვათ $75 არის დაახლოებით ერთი პატარა ბოთლი თუ ფლაკონი თუ რაც ქვია ამას. და თუ დაუკვირდებით, ანუ ისევ გადასახადებამდე სანამ მივალთ, მაშინ მწარმოებლის დანაზოგი არის აი ეს, უკვე გავარჩიეთ, აღარ ახსნი რატომ. მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ იდეალურად არაელასტიური მოთხოვნის მრუდი გაქვს, ანუ რა გამოდის მაშინ მომხმარებლის დანაზოგი. რაღაც აზრით ეს გამოდის უსასრულობა. და რომ დაუფიქრდეთ, დიდად შორს არ არის რაციონალური აზრისგან, იმიტომ რომ ნებისმიერ ფასად უღირს ადამიანს, რომ შეიძინოს ის, რაც ჯანმრთელობას უნარჩუნებს. ხო? ანუ ისე კი არ არის, რომ აი $1000 გადავიხდიდი, მაგრამ $1002 აღარ გადავიხდიდი და ამიტომ $1000 minus $75 არის ჩემი მომხმარებლის დანაზოგი. არ არის ეგრე, ხო? იმიტომ რომ რეალურად უსასრულოდ, რა თქმა უნდა, რაციონალურ ფარგლებში გიღირს, რომ შეიძინო ეს, თუ გინდა რომ ჯანმრთელი იყო და დარჩეს ცოცხალი. რა თქმა უნდა, რეალურ სამყაროში ესეთი იდეალურად ვერტიკალური არ იქნება და ალბათ რაღაცა უფრო დახრილი იქნება ეს გრაფიკი. რაც ნიშნავს იმას, რომ სადღაც ზემოთ შორს გადაიკვეთება Y ღერცთან, რაც რეალური სამყაროს გაგებით გულისხმობს იმას, რომ ალბათ რაღაც ფასის შემდეგ ადამიანები უბრალოდ დოზის შემცირებაზე არიან წამსვლელი და მოკლედ, ბევრნაირად შეიძლება ამის გარჩევა უფრო დიდი რეალურობით, მაგრამ ახლა არ გვჭირდება ეგ. უბრალოდ წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაც არც ისე გადასარავი პოლიტიკოსი გამოჩნდა და გადაწყვიტა, რომ დააწესოს გადასახადი, თქვათ, იყოს $10, აქეთ დავწერთ დოლარს, ფლაკონზე. მაშინ რა მოხდება? ისევ, როგორც აქამდე გავარჩიეთ უკვე, $60 მაინც უნდა მივცეთ მწარმოებელს, რომ რამე აწარმოოს საერთოდ. და ეგ არ იცვლება. ანუ გადასახადი რადგან გაჩნდა, მწარმოებლისთვის ისევ $60 მაინცაა საჭირო, რომ რამე მაინც აწარმოოს. ანუ რეალურად მომხმარებელმა უნდა დადოს ეს დამატებითი $10 სახელმწიფოსთვის. ანუ ახლა ახალი წერტილი არის ეს. ანუ მარტივი გადასახადი ავარჩიე, რომ უბრალოდ ძალიან მარტივად წავანაცვლოთ ეს მრუდი. ანალოგიურად, თუ მინდა რომ ერთი ანუ აქ 1000 წერია ხო წელიწადში. ანუ თქვა თუ მინდა რომ 1000 ფლაკონი აწარმოოს მწარმოებელმა, მაშინ უნდა გადაუხადო რაღაცა 73 და ახლა მომიწევს 73 გადაუხადო. თქვა 2-ისთვის თუ უხდიდი 70, ახლა გადაუხდი 80 და ასე შემდეგ. ანუ რეალურად მივიღებთ ახალ მრუდს. რაღაც აი ასეთ მრუდს და ეს არის მიწოდება. და ახლა გვაქვს ახალი
წონასწორული ფასი უფრო ზემოთ, ვიდრე მანამდე გქონდა, ანუ მოიმატა წონასწორულმა ფასმა. რა თქმა უნდა, იდეალური გრაფიკი არ არის, ეს ლამაზად არაა გაკეთებული და ამიტომ ლამაზად რა, ზუსტად არაა გაკეთებული, ამიტომ მაინც და მაინც გრაფიკიდან ნუ გამოვიტანთ დასკვნებს, რეალურად უბრალოდ 10-ით არის წანაცვლებული, ხო? წაინაცვლა უბრალოდ $10-ით ამ ფასმა და ერთი საინტერესო რაღაცა ისე თუ დაუკვირდებით, ანუ ჯერ ერთი ბარემ პირდაპირ ნახოთ რა მოგება ნახა სახელმწიფომ, სახელმწიფომ ნახა უბრალოდ ეს სიგანე არის ამის 3 და სიმაღლე არის 10. ანუ რეალურად შემოსავალი არის ეს 10 გამრავლებული 3000-ზე, ხო? 3000, ასე 3000-ზე, რაც არის $30,000 აქედან. და ეხლა დაუკვირდეთ ვის ხარჯზე მიიღო ეს? იმიტომ რომ წარმოებლის დანაზოგი, აი ეს სამკუთხედი იყო და არ შეცვლილა. ანუ რეალურად ამ წვეტილზე უნდა გამეტარებინა ეს ხაზი, მაგრამ წარმოებლის დანაზოგი რაც იყო, ისევ იგივეა. ესე იგი, როცა გვაქვს იდეალურად არაელასტიური მოთხოვნა და გადასახადები დაწესდა, მთლიანად მომხმარებელზე ტყდება ეს. ანუ აქამდე თუ იყო რომ მომხმარებლის დანაზოგი და მიმწოდებლის დანაზოგი აქეთ-იქით მიაჩოჩა ამ გადასახადმა, ანუ მოპარა რაღაც ფართობი. ახლა ეგრე არ არის, ახლა წარმოებლისთვის იგივე სურათი გვაქვს რეალურად და მთლიანად ეს სარგებელი სახელმწიფოს აქვს მომხმარებლის ხარჯზე. და ასევე ერთი საინტერესო რაღაც თუ დაუკვირდებით, არ გვაქვს აქ საერთო დანაკარგი, ანუ არ გვაქვს ფართობი, რომელიც ყველასთვის დაკარგულია, იმიტომ რომ გვაქვს უბრალოდ ვერტიკალი. და პირდაპირ გამოდის რომ პირდაპირ გამოდის კი არა და პირიქით არ გამოდის ისე რომ აი რაღაცა არაეფექტურობა შემოიტანა ამ გადასახადმა. უბრალოდ ძალიან ცუდი იდეა, იმიტომ რომ მომხმარებლებს წაართვა ფული. ეგ არის და ეგ. რაშიც ცხადია იმას არ გულისხმობ, რომ ზოგადად გადასახადები ცუდი იდეაა, უბრალოდ ინსულინის შემთხვევაში ვერა, მაინც და მაინც საამაყო მაგალითი.